პოლიციის ოპერატიული სამმართველოს უფროს დღეს ხმაურის პროტესტის და მონას შეძახილების ფონზე მოუხდა, რომ დაეტოვებინა საქალაქო სასამართლო უპრეცედენტო რაოდენობის თანმხლები პირებით და მანდატურის სამსახურის წარმომადგენლებით მას კორდონი გაუკეთეს, რომლებმაც გადაგვიკეტეს გზა ჟურნალისტებსაც, აქტივისტებსაც, საბაზხუტარიძის ოჯახის წევრებსაც და ყველა იმ ადამიანს, ვისაც უნდოდა მირიან ქავთარაძესთვის ეთქვა, რომ ის არის სრუ მოწმე და რომ ის არის ქალზე მოძალადე. ის რომ მირიან ქავთარაძე ქალზე ძალადობდა იმ საღამოს, როდესაც საბაზხუტარიძე უკანონოდ დააკავეს, ეს დასტურდება იმ ვიდეო ჩანაწერებით, რომელიც მათ შორის საბაზხუტარიძის წინააღმდეგ მისი სისხლის სამართლის საქმეში დევს. დღეს მირიან ქავთარაძეს თავის მართლება არ უცდია, სრული მდუმარებით დატოვა ტერიტორია. პოლიციელები და ანუ ადასტურებთ იმას, რომ შეუძლებელი იყო პოლიციელების იდენტიფიცირება იმ ხმებს? ხომიდა როცა გამოვედით, მანდატურები ჩაუდგნენ, კორდონი გააკეთეს, რატო ვერ გავიგე, გააკეთეს, 3 მანდატური მეჭიდებოდა, ხელზეც, რავი, დაზიანებები მაქვს და ქალი დაიჭირეს, რომ პოლიციას თურმე აწითლებული ქონია და რავი, დასაჭერები არ არიან ეს მანდატურები, ხამ ლოგიკით, უვადოდ, რავი, რომ ეგრე ასამართლებენ ხალხს, რავი. ესაა ჩვენი სამართალი რეალურად. 3 მანდატური მეკაჩებოდა და კარი ჩაგვიკეთეს სასამართლოს გამოსასვლელი და გააწილეს დიდი პატივით მირიან. ეს იყო მხოლოდ აი ესეთი მონები ყავს გარშემო. მისცა საბასასარგებლო ჩვენება, იმიტომ რომ თვითონაც ვერ იცნო თავისი თანამებრძოლები თუ თანამშრომლები, ვისაც ბრძანება მისცა, ამტკიცებდა იმას, რომ მე ოდესღაც ვთქვი, რომ პოლიციელი ვარ, მაგრამ ამის მტკიცებულება ვერ წარადგინა. მირიან ქავთარაძე დღეს სასამართლოს 2 საათის განმავლობაში აძლევდა ჩვენებას, თუმცა მან პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ საბაზხუტარიძის წინააღმდეგ ჩვენება ვერ მისცა. მირიან ქავთარაძემ დაადასტურა ის, რომ მაშინ, როდესაც ოპერატიულ დავალებას ასრულებდა ქორთიართ მერიოტის მიმდებარედ, მას საბაზხუტარიძე ადგილზე საერთოდ არ უნახავს. შესაბამისად, არც ის უნახავს, რომ საბაზხუტარიძემ მას რაიმე სახის ნივთი ჩაარტყა და არც მასთან მისულა გაფრთხილებით წინასწარ, რომ იყო პოლიციელი და მის მიმართ აგრესია არ უნდა გამოეხატათ. მირიან ქავთარაძე იმ ვიდეო კადრებში, რომელიც საბაზხუტარიძის სისხლის სამართლის საქმეში დევს, ვერც ერთი პოლიციელი, მისი კოლეგა ვერ ამოიცნო, რაც პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ ტიტუშკებად გადაცმული პოლიციელების იდენტიფიცირება საბაზხუტარიძის დაკავების ღამეს ნამდვილად შეუძლებელი იყო. იმ ადამიანებს შორის, ვინც თქვენ ესაუბრებოდნენ, საბაზხუტარიძე არ არის. ხო ასეა, რაღაცების დიდი ხელოვნება. უშუალოდ მე საბაზხუტარიძესთან არ ვისაუბრია. არც გაგინახავთ. აი ესეც დავამოყენო თუ შეიძლება, იმიტომ რომ ვიტრო არ გინახავთ. არ მინახავს. პოლიცია რომელი არის? არც ერთი თქო, მაგორი. მე ანუ პირვადები. აჰა. ერთ-ერთი არის ციკლაური. და რატომ მეცო? თქვენ თვითონ ვეცო პოლიციის თანამშრომლებს? არა, მე თვითონ ვერ ვცნობ პოლიციის თანამშრომლებს, ესე ნუღიცა. ჩარტი კამერა და შეღან შავი გურდუკი ჩანს და არაფერი განმასხვავებელი ნიშანი. ეს მაგაზე ხო, საბაზხუტარიძემ უკანონო დაკავების შემდეგ დიღმის დროებითი მოთავსების იზოლატორში წამების და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი გახდა. ამას არაერთი თვითმხილველი ყავდა და დღეს სწორედ ამ გარემოებასთან დაკავშირებითაც დაისვა კითხვები. მირიან ქავთარაძის დაკითხვის დროს მან ყველა აღნიშნულ კითხვას, რომ თუნდაც მისი დავალებით ხორციელდებოდა შურისძიება საბაზხუტარიძის წინააღმდეგ, თავი აარიდა. ლიზა ლასარეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.